там еще ситуация еще кондибова, комитет чи, да и теперь уже там есть, да, это хороший коллеги в нас, на всех этих днях, убил все, как там. Если тут на тема еще там есть хаты барова, все собаны си, карю, паус. Олимпиоры чемпионы, паус, все плюс, да. Европы с призиоры, без спроса салбары, и мы делаем. Абсолютно уже это салбары. И на хорошо, мы царлики, да. Da, să faci primul limit. Tu când am de urmăghe, sportul lui Țardă, mi-a Ales cărgat moașele vor burotele bici manzize, gansa cu tare cura dreba, etmoba, paraulim pentru sportiz ganui tare bas. Ertobuli uzalis cu metrogort, paraulim competent tanerta, tasoi federație tan, kerzo sector tanerta, dar atunci să facem sub scară cel, ce în șef zile tisrom, facturat coaus, covelt liurat, covelt fiurat, ce în coaus, ahali mixeobi, sportiz cu atas cu sahelbași, ეს არის შედეგი ერთობლივი თანამშრომლობის რაც ყველაზე მთავარია. ყავს ოლიმპიური, ევროპის მსოფლიო ჩემპიონები, მაგრამ ახლა განსაკუთრებით სათამაშო სახეობაში პირველად გვაქვს ესეთი შედეგი. ვარგებობ ჩვენ თქვენ და მინდა პირველ რიგში სპორტსმენებს, მსვლელებს მიულოცოს წარმატება, ეს არის ძალიან დიდი წარმატება, იმედია რომ ევროპის ჩემპიონატის გასახელები და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ რეალურად შანსი მოგვეცება შემდგომ წლებში თუ ეს წარმატება გამეორდა და ჩვენ ჯერა ამისი და ყველაფერს გავაკეთებთ რომ სათანადოდ პირობები შევქმნათ, მოვამზადოთ ნაკრები სათანადოდ და შემდგომ ოლიმპიადაზე, პარაოლიმპიადაზე ჩვენმა ნაკრებმა გუნდურ სახეობაში ეს იასპარეზოს. ეს ქემა ძალიან დიდი წარმატება. ჩვენ ვცდილობთ რომ თითოეულ ამ სპორტსმენს ჰქონდეს მაქსიმალური ხარდაჭერა, ასევე ვცდილობთ რომ პირველ ეტაპზე ეს მივახციეთ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებით და თვითონაც ადასტურებენ რომ აქვთ საუკეთესო პირობები. ჩვენი შემდგომი საზრუნველი უკვე რეგიონებში შეუქმნათ შესაბამის პირობები და შემდგომ მზარდი კონკურენცია შექმნის იმის წინაპირობას, რომ ჩვენ სპორტის ბევრ სახეობაში ვიქნებით წარმატებულები. ჩვენ ვიყავით ევროპის შესარჩევზე, სადაც უნდა იყოს ლიცენზია. მივიღოთ მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც სტარდება 17 აგვისტოს ბერლინში. ანუ ფინალისტები იღებდნენ ლიცენზიას, პირველი, მეორე ადგილი ავტომატურად გადადის ევროპის ჩემპიონატზე. სადაც ევროპის უძლიერესი 10 ქვეყანა, მათ შორის როგორც არის ინგლისი, იტალია, ესპანეთი და ასე შემდეგ. გვაქვს ლიცენზია, იმედია ვასახელებთ საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე და კიდე ერთხელ გავახარებთ ჩვენ ამ თაყვანის წევლებს და ვინც მხარში გვიდგას. ნახევარფინალში შევხვდით საბერძნეთის ნაკრებს, რომელიც ითვლება ერთ-ერთი უძლიერეს ნაკრებად ევროპაში. ძირითად დროში პრედამთავრდა 0-0 და პენალტის ხაზზე 1-0 გავიმარჯვეთ. ფინალში ისე მოხდა, ჯგუფში ისე განვითარდა მოვლენები, რომ ფინალში ისე რუმინეთის ნაკრებთან მოგვიწია პირველი ადგილის. ფაქტიურად ნახევარფინალში ჩვენ უკვე მოპოვებული ჰქონდა ევროპის ჩემპიონატის აგზური, მაგრამ ფინალში მაინც მივიღეთ მონაწილეობა და ფეხბურთელებიდან ახლა ვის გამორჩი ხა მე გამიჭირდება ყველა თავგაწირულად ითამაშა რა ყველა მე შემიძლია ვთქვა რომ ეს ბიჭები არიან თავის ქვეყნის გმირები.